მორალის სადარაჯოზე ამჯერად ქრისტიან დემოკრატების სამიზნე საქართველოს კონსტიტუციის პრეამბულა და რამდენიმე მუხლი გახდა. ქრისტიან დემოკრატების ახალი იდეებით უმრავლესობა შეურაცხყოფილი დარჩა. გიორგი თარგამაძემ დღეს თანამდებობაზე ამორალური პირების დანიშვნისა და ერთსქესიანი ქორწინების აკრძალვაზე კონსტიტუციური გარანტიები მოითხოვა. მართველი პარტია მას შუღლის გაღვივებაში და სექსუალური უმცირესობების მიმართ დისკრიმინაციულ მიდგომაში ადანაშაულებს. ეს არის ძალიან შორს გამიზნული და მნიშვნელოვანი მოვლენის დასაწყისი. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა კონსტიტუციაში ცვლილებებისა და დამატების შესახებ ინიციატივა დღეს პირველად საპარლამენტო ტრიბუნიდან გააშღერა. გახსნილობის, გარყვნილობის, გაუკმარფებული ცხოვრების წესის მორალური და სამართლებრივი ლეგალიზაცია. ჩვენ გმობთ ყოველგვარ ძალადობას, რომელიც გამოვლინების წინააღმდეგიც ვიქნებით ყოველთვის, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს ეს და ვის მიმართაც არ უნდა იყოს მიმართული, მაგრამ ამავე დროს ვარ წინააღმდეგები, მათ შორის გაუკმარტებული ცხოვრების წესის, როგორც მორალური ლეგიტიმაციის, ასევე ამის შემდგომი ნაბიჯის სამართლებრივი ლეგიტიმაციის. და აკრძალული არის ყველა ადამიანის მხრიდან დისკრიმინაციული მიდგომა. ინიციატივის მიხედვით კონსტიტუციაში დაგეგმილი ცვლილებები თანამდებობის პირებისთვის ზნეობრივ შეზღუდვებს, საჯარო გამონათქვამების მორალურობას, ერთსქესიანი ქორწინების აკრძალვას და რამდენიმე სხვა სიახლეს გულისხმობს. ოპოზიციის ინიციატივას ჰომოფობიური უკვე უწოდა უმრავლესობამ. მოაქვს მაგალითად, რომ ისინი არიან ქართული ტრადიციის მატარებელი ადამიანები, ყველა ჩვენთაგანი ვართ ქართული ტრადიციის მატარებელი ადამიანი, ყველა ჩვენთაგან ყავს ოჯახები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ განსხვავებული აზრის მატარებელ ადამიანებს ფიზიკურად გაუსწორდეთ. ამიტომ ეს არის წყალგამყოფი ამ შემთხვევაში. ორმაგ სტანდარტებზე საუბრობს LGBT ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი, რომელიც თარგამაძის ინიციატივის გასაპროტესტებლად პარლამენტისთვის და ევროსტრუქტურებისთვის სპეციალურ მიმართვას ამზადებს. ამ ცვლილებების თანახმად LGBT მოქალაქეებს აეკრძალებათ გამოხატვის თავისუფლება, აეკრძალებათ სხვადასხვა გამოსვლები. ეს არ იყო არანაირი gay pride-ი, არანაირი gay აღლუმი, არ ვიცი რატომ ახასებენ ასე. ეს იყო უბრალოდ ძალადობის წინააღმდეგ მოწყობილი манифестаცია. კანონპროექტის დისკრიმინაციულ ხასიათზე საუბრობს იურისტი ნათია კაპანაძეც. მორალი არის შეფასებითი კატეგორია და ის განსხვავებული იქნება სხვადასხვა ტიპის ცხოვრები ადამიანისთვის. მაგალითად, ერთი რელიგიური მიმდინარეობის ადამიანისთვის მეორე რელიგიური მწამსის მქონე ადამიანის შეხედულებები ან ცხოვრების წესი შეიძლება ამორალური იყოს. როგორც ქრისტიან დემოკრატები განმარტავენ, ისინი საკუთარი ინიციატივის განხორციელებისთვის 200,000 მხარდამჭერის ხელმოწერის შეგროვებას გეგმავენ. საპარლამენტო უმცირესობაში თვლიან, რომ საქართველოს მოსახლეობის 90% მათ ინიციატივას მხარს დაუჭერს.